Unde te terșiv sau brobt Ucraina, să omze romeli tașcara ta hal paza și iar aris es paza, dar ogur și izliba ca acțel de sis. Pentru să interesul stumbre, ta nertat vi sau brobt am tema zem, la șaberice sa cartul generalul și tabi suprosis copilul meu adgile polconnici Gheorghi Coberice, sa care o politică sa apcio suprosim culevari, madloba, gata, mă șmână ți-le obisuis. Didihania, s-a putut lua în tagargui sau brea ucrainist tema zem, modit vi sau brot, s-a putut lua mocme de bebi, rascoi ubuneba, hlabatul lașat, cu închit hot, Irvel Rikshi, dacă ești tamai medebeli, sasiharul informație, bi bolo drepsi, agar modis front, identitico sa irusebi, dacă ți-a adgilepsi, Donbass, și kerzot, ahceven, armate bas, magram arts sudatari sakme, dacă ți-ți dat duer partou de bi antitico, magram armate bebi act. Chuen rigit moctoabi, vervi geptama, samhedrobi, vincarward, Rasni, știam să spun la perete, cu enrogor apasept, am situația asta. Dar dacă mă vart... Gavihedot, am omis țarsul moule nefși, ruseti țarsul amuțanefși, dar trebuie să-l amuțanefși. Țarsul amuțanefși, tu unde dat ro Ucraina, tliana, taie, prot, dat unde dat ro Kiev, stauroba, ce am uec, dat didikala, ce bi usep, da e ca o bine, tu că da e carga, ma tam este iluzia, da carga, scho. Da, facturat, oilat zale birat, smat gaci, dat, harco uidanat facturat, tamar suntem zulași ca moihuanes, oilat zale, telimati zale, mi martes, egresul de boli, Donbasis, mi martule baze, ho, achetari, se hla, telirusul zale, mi martule boli, da, ați ucue, dacă au boli teritorie, bis, raime sa hit șenar ciune baze, da, e clarața rusului, mahinjuri, de facto, regime bis, șecnaze, ho, amazia. E ca jerki de rasat, ce am hedau, tesariso, stilobe da telizala act mimartul lor, Luganskis da Donetskis administrațiul lui Olkebi daicaon, maxima teritoria daicaon, și de gada uiden, tau dați faze, es rusebi ce n-a picrea, mi-ar uiza hilva se mohteva, da, es omi gada acțion, rame sac raime nairat, sire, es ales ce au lebrui rusetis, samușau principii, iar ugurți mani mohme da uriata, tot cum ești uriata, uriata, da, așa și mi-e. Ai fost controlul, dar mereu șeina. Ai fost controlul, dacă ți-ai intensiv, dar ce înseamnă, dacă ți-ai cecli șecuet, ești cecul, le basmi, ești uitom, ho, dar iar urat, ești mati, mati, se sikneva, gamorgiu. Rom, ucrainele, ma, agari, brzolon, mereu am teritoriu, e biscasa. Ho, nu, tu mi ești cecli șecuet, ești cecul, le basmi, ucraina șeteva, ze gada, sla, carga, hans, gaucir, de am izgat eteva, ho. Mi aram gonieru, este tisahit, șesli, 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 amgerat, mohtes. Tumsa, esaris, rusetis, ce-a napicri, amito, mati agresia, este cu facti urat, polo, resurse, bis, dahar, joarom, maximal urat, rahat, ramdenime sopeliki, de ramdenime kalaki, daika on, egreț odebuli, uproehateli, zalis, hmeva, mimartule, uprometat. Mă uit hodi, uprometat Luganski solkze, vidre Donetski solkze. Kimetan, sunt la ramde, nu mi-e sopel să argau, să-i teli sam hrati arebuli, act hop acti urat, Mariupoli, Donbasi, da nu ole buli, acheta saltisken, practicul ăla arebuli, act azovis, ho, amtlianat, ho, e sa araris sota, sa cum odi dihani gau, dar ați șoen, ai picrot rodi, ca ta, ai spune, Herson, rodi, ici tramul, sam hrati, nu de aici, ai sam hrati, ai sam hrati, ai sam hrati, ai sam hrati, ai ეს არის ძლიერი სახელმწიფო, რომელსაც გააჩნია ძლიერი შეიარაღება, მათი დღევანდელი შეიარაღება, ისევ გაცილებით აღემატება უკრაინელებისას, აღმოსავლეთში გადმოჯგუფება რუსეთმა კიდე ერთ-ერთი მიზეზი იმიტომ გააკეთა, რომ მისთვის ადვილია ლოგისტიკის გახორციელება და ის რომ მისი ამოცანები ჩავარდა, ეს უკვე წარმატება უკრა და ეხლა მე ხშირად მესმის კიევიდან რომ გავყარეთ ეხლა აქედანაც გვინდა იქიდან მალე გავყარეთ რატო არ გადადიან უკრაინელები კონჩეტევაზე ვერ გადავლენ აი ესეთ სწრაფად ესეთ ტემპით ეს არის არაკონვენციური ომი არაკონვენციური ომის რამდენიმე ფაქტორია და მახასიათებელი აქ ერთ-ერთი ფაქტორი ეს არის დრო დიდხანს იწელება უკრაინელებს ფაქტიურად ჯერჯერობით და Arab, ce s-a zis, e gamovide, da, masiv, romeli, mekalak, șeution. Isini, arab, da, da, imarjobs, ismins, dithans, zleps. Anu,
სამი ფაქტორი ჭირდება. ერთი ეს არის დროში გაწელილი, მეორე მნიშვნელოვანი რომ პოლიტიკური ელემენტი და სამხედრო ელემენტი იყოს შენარჩუნებული, ანუ ბრძოლა როგორც პოლიტიკურად, ასე სამხედრო თავსაზრისით არ შეწყდეს და მნიშვნელოვანი მესამე ელემენტია რომ მოსახლეობაზე კონტროლი, ანუ მოსახლეობის ხარდაჭერის შენარჩუნება. სწორედ ამიტომ ხედავთ რომ რუსეთი ყველანაირად ცდილობს ეს მოსახლეობის ხარდაჭერის ბალანსი თუნდაც ილუზორულად შეცვალოს. Და რეალურად აქეთ ამ ხარეს ჩვენ კარგად ხედავთ რომ უკრაინა როგორც ერი როგორც სახელმწიფო სერიოზულად ჩამოყალიბდა მათ ძალიან სერიოზულ დარტყმას გაუძლო ძალიან სერიოზულს შეიკრა ერთი მიზნით აი ანუ ყველაფრის გაერთიანდა მაგრამ ასეთ რაღაცას მაინც და მაინც ნუ მოუთხოთ რომ ხარ რატო არ გადავა კონშეტევაზე ამას დრო ჭირდება მომზადება ჭირდება ნუ ეს ის გიორგი თქვენ როგორ ხედავთ ამ სიტუაციას სადაც ახლა ვართ პრინციპში რაიმე დიდი წარმატება ჯერჯერობით უკრაინელებს არ ქონიათ ტერიტორიების ჩვენ გვინდა რომ რაც დაკავებული აქვთ რუსებს ის გაათავისუფლონ და მალე გაყავნონ მაგრამ ნუ ასე რომ არ გამოდის ეს ვიცით ბუნებრივია თუმცა ქონდათ რაღაცა კონკრეტული საოცარი ოპერაციები ხო მდინარე სევეროდონეცკი ქვია იმ მდინარეს თუ დონეცი თუ სევერსკი დონეცი ხანესი ამობენ ხანისე ხო ის იყო რაღაცა საოცრება ყველას დიდი სიამოვნება მოგვარა ამ ოპერაციამ მაგალითად ასეთი გვინდა ყოველდღე მაგრამ არ არის ხო რას ნიშნავს ეს აი თქვენ როგორ ხსნით ძალიან საინტერესო საკითხია ბატონმა ლაშამ და რუსები ცდილობენ რომ დაიკავონ მდინარეები შემდგომ უკვე დიდი урბანული ცენტრები და ამის შემდეგ იხსნება შედარებით ნაკლები урბანული დასახლებები საუბარი მაქვს ლუგანსკიდან დონეცკის რაიონის მიმართულებით კრამატორსკამდე პრაქტიკულად ეს არის ველი ძალიან ცოტა ტყე და ეს არის ძალიან დიდი გეოგრაფიული პრობლემა უკრაინელებისათვის თუ რუსებმა გაშლა მოახდინეს ახლა მეორე მსოფლიო ომისეულ ტაქტიკას მიმართეს და ისევ გაშლა მოახდინეს თავიანთი სატაკო ნაწილებით შეესდებიან რომ კრამატორსკამდე ისინი პრაქტიკულად ბრძოლით საკმაოდ ადვილად ჩავიდნენ აი ქალაქი პოპასნაიას დაცემა იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, როდესაც ბოლო урბანული ძლიერი ბასტიონი იყო ლუგანსკის რაიონში, რომლის დაცემის შემდეგაც რუსებს მიეცათ საშუალება ერთის მხრივ ბახმუტისკენ გაშლილიყვნენ, ან წასულიყვნენ დონესკის რაიონისაკენ, ხოლო მეორეს მხრივ უფრო ჩრდილოეთისაკენ ლუგანსკის რაიონში მოექციათ, ნუ შეძლებენ მოაქციონ უკრაინელები ალყაში. მაგრამ ეს არ არის ადვილის ოპერაცია, როგორც არ უნდა თქვათ, რომ რუსები ამას შეძლებენ ან ვერ გააკეთებენ ან ასე შემდეგ. არა, ეს არ არის ესეთი მარტივი შესაძლებელი, მაგრამ რას უნდათ არის ის, რომ უკრაინელები ხედავენ, როგორც ვითარდება ომის მიმართულება და უკრაინელებმა იციან, რომ რა თქმა უნდა, მათთვის დღეს არსებობს ახლა ლიმიტირებული რესურსი და ამ ლიმიტირებული რესურსის გამოყენება შეიძლება იყოს რომელიმე ქალაქის მაქსიმალურ დაცვას დასაცავად ან პოტენციურ შემთხვევაში თუ კი შეიქმნა ოპერატიული ალყა, ოპერატიული ალყის გასარღვევად. თუმცა თუკი ჩვენ სურვილი გვაქვს რომ ომში მალე შეიცვალოს სიტუაციის შესრულება შეიძლება აი ყველაზე მარტივად რო ვთქვათ, მაგრამ ძალიან ხისტად ჟღერს ბევრი რუსის სამხედრო სიკვდილი. რაც უფრო მეტი რუსის სამხედრო და მეათე ბატალიონის ტაქტიკური ჯგუფები განადგურდებიან თავენ ტექნიკიანად ამ ომის ბედის შეიძლება შეიცვალოს. ეს გრძელდება ეს პროცესი ყოველდღიურად დინამიურად ხოლმე აქვთ რუსებს ისევ და ისევ. ორი სამხედროს დანაკარგი არ არის ძალიან დიდი. ამასაც ხაზი მინდა გაუსვა. როდესაც საუბრობთ რუსეთზე, რატო უსვა ამ ყველაფერს ხაზს? რუსეთს აქვს ძალიან დიდი რესურსი შეწირა თავისი მოსახლეობა და სამხედრო ძალები. მეტიც აი დონეცკისა და ლუგანსკის სეპარატისტები უკვე ღია დაცხადებენ, რომ მათ მამაკაცებს უღარ პოულობენ. რა საკმარისი რაოდენობით ინადრებენ უკვე. აქ ერთი ინფორმაციას ვიტყვეოცებოთ, დღეს ვკითხულობდი აქ შემოსვლამდე, რომ საკონტრაქტო მოსამსახურეთა ასაკი გაიზარდა რუსეთში. აქამდე იყო 18-დან 40 წლამდე, ახლა გახდა 18-დან 65 წლამდე, ანუ ასაკიან მამაკაცებით შეიძლება წავიდნენ საკონტრაქტო სამსახურში. რუსეთი კი უჭირს რუსეთს ამ მიმართულებით, მაგრამ მზაობა გაწიროს, ანუ სხვა რამეს უსვამ ხაზს. უკრაინას ესეთი მზაობა არ გააჩნია და ძალიან ლოგიკურიც არის რომ არ გააჩნია. თავის დროზე როდესაც რუსული არმია შეიჭრა და თამამად დაიზრა წინ, მან თავიანთი ელიტური ნაწილები წინ გაყარა უპრობლემოდ და ძალიან ბევრის დაეხოცა. ხოლო უკრაინელები უფრთხილდებიან თითოეულ სამხედროს. მაგრამ საბოლოო სურათის შესასრულად რაც მეტი რუსი სამხედროსა და რუსის მეტი რუსული ტექნიკის განადგურება დადგება და იქნება რეალური, მით უფრო მეტი შანსი იქნება ომი დამთავრდეს მალე. სხვა შემთხვევაში ომი გაგრძელდება ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ანუ რუსები მა უნდა შეუტიონ და უკრაინელებმა უნდა მოიგერიონ და განადგურონ. ასე დავინახოთ. ასე დავინახოთ. ერთ ხელ ვიძახი რა, აი დიახ, შეიძლება ასე მარტივად ხო რუსები რიგით მამაკვდავებმა ისე აგვიხსენ. შეტევის აგრძელებენ. რო გითხრათ უკრაინელებს შანსი აქვს რომ მეტი ზიანი მიაყენონ. როდესაც თვითონ გადავლენ შეტევაზე ეს მეტი დანაკარგები ექნებათ თვითონ, ხო, უკრაინელებს ამას ამბობენ. გიორგი მაის სწორედ აღნიშნა აქ ძალიან მნიშვნელოვანია რუსეთს სადაც აქ ძალიან დიდი აქილევსის ქურსი. რაკეტებს კიდე ახალს
strapatul șeile vera, mara camușe, stragați pe camușe. Risi șef se bat, țalien gau, zau bax, logaios, esaris, momza de bulit, soț, halizala. Scoacă canașii, omis, mosagibat, ci e deba momza de bulit profesionalului, ce a riscat să pe romelii, sa mas și a slube. Ruset, rat, drogadis. Ai zis, Ana Batongiru, nakle bi, haos, simdeni, rom, gamoușas, da, gamoușas. Gavigit, mara, gavigit, mara, esro, gamoușas, imat, iseti, ce s-a zleblu, iar gaicine, rogurs, momza de ulgiarsk, ha. Rogurs, chance, am omis, da, s-a zleblu, ruset, iem za debuda, urietas, tot hmetic, lidan, da. Rogurs, ha, da, momza de ulgiarsk, ha, da, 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 ha, Muzade buligiaris, ca se vii, au dat ortueși, zule buligiaris, au dat cu 80%, virace, vii, au cucidan, isini, am amoțanas, verasodes, versia srulebin. Casa gebiaru, masis harze, ragați toneze, și uzliat, artilerii, masi urgamo, enebis harze, și izleba amat, amoțanas, și scrun, magalita, ai dacave buluca, ocupire bul, melitopol și roșeviden, da, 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 ეს ომი არის ძალიან რთული ომი, ძალიან რთულ მოწინააღმდეგეს თანახ რუსეთს საქმე ამ შემთხვევაში, ანუ ძალიან მომზადებულ ძლიერ მოწინააღმდეგეს თან საქმე, ამიტომ როგორც აი რო იყო მაგალითად რო მე ღიათ ვიზახთ რომ არაფერი საშში იმაში არა რუსეთ თუ მობილიზაციას გამოაცხადებს, ამიტომ არა დიდ ბალანს ეს არის. Კი სამწუხარო საყურებელია, მაგრამ ამ ომს აქ თავის პრაგმატული მხარე, ხა უკრაინებს არა აქვს ბუნე მანეს ომი უნდა მოიგონ. Arapeni arapt, ai ucrainele bi amboben rom, mat ce uzat milioane adamiani, da, nu ni aragit, hel stukani, azrikut harta, Georgi Sazric mai interesat, sama stand da kao širebit. Eu picrop to ce uzat metis da, nu ni dre milioane, realul at mara. Kidevi zah, ucrainele, romelci aragis, kvest gas, zalian gans hodeba, rusis gas, romelci, mitor, ucrainele bi ehlandeli motivacija, ehlandeli, koela za zlieri džaris kacim. Bolos romanism, are imas, romanism, momzadebulie, act, hauganțirui sunari. Am gândit, anul ucrainilor, sami zalian, zalian, magali unari, rusevi, ca hlosat suerari. Gheorghe, tu ai raspicrop, tu ai raspicrop, milioane ucraineli, iar arit helși. Unde ți-mi tot mari mnișnolani, iar trei ucraini, si sam hlor națiile, brumlebi, belarusi, scenarii, în antenestris, când gata strolile, bi, ahlama ce uzliat, scargi mobilizații și mtuașit. Cirita a dat-o în teritoriul datus razmebi, atâta unde s-a carcolit guardii snațile, bici, magram, birtui gada israelon x a scoazat scheli certele. Anu, mobilizația, carcitavi suplebs da mate bit națile psați, rom gada israelon s-a martule bit. Anu, am șem tăva și ucrainele, am mobilizația asta grezele megor ce-o încădat augustos polom de, dar o dată mnișnăloni, albat mai înstrați, patron, la șem agrișnari, martlat motivat. Motivația a urma gepșen profesionalism, a urma gepșen din am de gobisunars, dar ce nu rihilet ghideți. Rom dres, sunt ucrainist, tu iscahta, sama mulomi, dar dres tu mi-ai arit nacistul germanist rol și este arit soret ruseti. Anu, Israel s-a ruseti slob, dar armoi dignat că se scola pe repede chitare. Mă gram, am asta nu, ca arit, arit, haz gat, m-ați mindea, e hozar și emnegi. Ucrainile bi, ciortnia s-a putut mobilize cu mocalakeps, hangrzli vidroi zgan malbași. Pe euri am oțan și astrule blat. Hol ruse, practic, doar cu irian, ție, am oție, dau aleba, suse și astrule bine, ca tot nian de ca ușoven, proti scade. Ce ăsta sau le cic zavnian, instructore, bichadian, ucraina, ăsta pe euri, atari, schiani, contingente. Am uitat să aerom, ucraina, ta, sam hădru zale, bis mobilizația, ce nu am trai, busu, sam uitui, am mic zel deba. Real mobilizație, se efecturi, se mesc comare, va ca aprilie și uarit, scăp și iho, te una uibă hilot, ce nu tu e nahavare, mobilizația, struliat, când se de etapă, va grzel deba, te ciocna grzel deba etapă privat. Păi tu mă dezi, ahal, ahal, iar așa, mă dis, ho, titul ahal, iar așa de bam, da, cu reba, șest sau da, se șende. A când am gaum din are ucrainele, bie se etapă privat, gata, de bie, da, și guliot cotro mai zap, hulis, mi-or na hor și anapoli și uarit, scăp și struli garda te hiști. Nu, ucove șet eva ze gada, ole, tut cu un headout, ai ori vesmi, da, eschit hoarom, da, ghisot, tut cu un headout, ai aset strategia, da, aset ceana pix rom, caci anureben, da, cam opita, în ruset, standa, ta nobit, ai, ghibaton, ghide moi oanen, ghide da hoțan, ghide moi oanen, ghide da hoțan, nu, esari, strategia și gulia dauni.
Kharkivis shemogarenshi, odesats katsivshe kham tsvatsqash nu chauqret shromas chven meti guinda tore Kharkovidan gaqares absolut. Sazvoramde miashliginis shvendurat da kargi iqo es modi modi aghiarot rom kargi ramebits gaaketes. Tken rogor khedat. Ara ertirasats Ukraina ver shetsulis da arunda shetsvalos es aris ar chans der imis indikatoro Ukraina ეს ზოლა შეცვალოს და არაკონვენციური ომიდან გადაიყვანოს კონვენციურ ომში. Იმიტომ რაცამს კი ამას გააკეთებს და კონვენციურ შეტევას განახორციელებს. შეტევა სხვადასხვანაირი არსებობს და აგხსენეთ თუ შეიძლება რა განსხვავება. აი უყურეთ დღეს სოფლიოში რაც ომები მიმდინარეობს ძირითადად ხო ამ ჩვენ ცნობიერებაში ხო მეორე მსოფლიო ომის მერე ძირითადად ყველა ომი ცნობილი ომი რომელიც შესწავლილია თავის ბუნებით იყო არაკონვენციური. როდესაც დიდი სახელმწიფო ან დიდი კოალიცია ებძვის ძალიან სუსტს რომელიც მასთან შედარებით არა უკრაინის ომი ცოტა იმით გამოირჩევა რომ უკრაინა არც ძალიან სუსტი არ არის ძლიერება აი პარალელს გავავლებ რაღაცით ავღანეთის ომთან ხო ჩვენ ნახეთ ახლა თალიბანი ეომებოდა ყველაზე ძლიერ კოალიციას რაც კი ახლა შეიძლება დედამიწის ზურგზე არსებობდეს ხო და მართლაც ყველაზე ძლიერს ყველაზე მომზადებულ ტექნოლოგიურად უდიდეს ოპერატორსაც ხო ახლა მე მონაწილეობდი ვიყავი ავღანეთში ნუ სასუქით გვეომებოდნენ მილიონიანი მანქანები ყავდა ხო ჩვენ ხო და ბოლოს მოიგეს იმათმა ის ომი თავისთვის ხო ჩვენ შეიძლება არ წაგვიგია მაგრამ იმათმა მოიგეს ანუ არაკონვენციური ომის მაინც ძირითად ძლიერი მხარე არის რომ ეს შენზე გაცილებით ძლიერი მოწინააღმდეგე რომელსაც ბევრი შეიარაღება აქვს, ბევრი ავიაცია აქვს, ბევრი რესურსი აქვს რა ბოლო-ბოლო ხო? ის პირველ რიგში შემდა ერთჩო ისეთი ბრძოლის მეთოდი, რომ შენ მოედანზე უნდა ებრძოლო და გამოფიტო. ეხლა აი ამ სტრატეგიის შესვლა, როდესაც თავის დროზე კიევში შეიტყვეს დასახლებულ პუნქტებში, ხარკოვში ასე შემდეგ და ყველგან დაამარცხეს, იმიტომ რომ დასახლებულ პუნქტში ბრძოლა გაცილებით რთულია ვიდრე ნებისმიერ გაშლა. ახლა ამ სტრატეგიის მიტოვება ხერსონი ხო ახლა ამ სტრატეგიის მიტოვება და უკრაინელები რომ გამოვიდნენ და შეტევა დაიწყონ და ესე კოლონებში გაიშალონ ძალიან დიდი მსხვერპლი ექნებათ და არანაირი გარანტი არ არის რაიმე წარმატება ექნებათ. მაგრამ ნელა უნდა მიყვნენ ნელა მიყოლით, ანუ მითი შეტევების, მათი შეტევების მოგერიებით, მაქსიმალური ზიანის მიყენებით, აი ესეთი ნელი მეთოდური გზით აბსოლუტურად ძალიან დიდი შანსი აქვს და იქით მიდის საქმე რომ ამ ომში გაიმარჯვებენ. კიდევ ვიზა. არის კიდე პოლიტიკური შემადგენელი ხო მთელი ამ სიტუაციის, აი რუსეთის გამოფიტვა ეკონომიკური თვალსაზრისით რაღაც ამაზეც წერს ბევრი ექსპერტი რომ აი ზაფხულში მოხდება რაღაცა ტიპის კვანძის გახსნა იმ თვალსაზრისით რომ რუსეთს პრობლემები გაუორმაგდება და გაუსამაგდება სადღაც ივლისში იგივე მაკომპლექტებელი ნაწილები, ეკონომიკის ჩამოშლა, ის ვინც გავიდა ამ ქვეყნიდან, ქარხნები, ფაბრიკები, აი ამ ყველაფრის ეფექტი და შედეგი იქნება ზაფხულში და კიდევ ბევრი ფაქტორია პოლიტიკურად რუსეთს თიმიდის იზოლაციისკენ რუსე უკრაინა პირიქით, ხო? აი ეს ფაქტორები რამდენად იმუშავს, ანუ ომის დაფინანსება სულ უფრო და უფრო გაუჭირდება დროთა განმავლობაში. აი რომ წარმოვიდგინოთ ზაფხული, ხო? ესეც იქონიებს გავლენას თუ რუსეთს ჯერჯერობით რაღაცა რეზერვები იმდენი აქვს, რომ აი ომის მომარაგება სულ შეძლებს რამდენიმე თვე. ეკონომიკური მარცხი ჩემი აზრით არ არის ესეთი ხელ შესახები და ესეთი თვალნათელი, რომ თქვა, რომ აი რუსეთი ზაფხულში ეკონომიკურად დამარცხდება და გამოიფიტება. მაგრამ აქ არის აი პროფესიონალების მიმართებით არის მათ პრობლემა, ნამდვილად ბევრმა პროფესიონალმა დატოვა რუსეთი და ბევრი პროფესიონალი სამხედროში, სამხედრო პროფესიონალიც აღარ არის ცოცხალი. მაგრამ აქ პოლიტიკური საკითხი უფრო მნიშვნელოვანი. თუ კი რუსეთი რაიმე თვალსაზრისით მიაღწევს წარმატებას, ეს იქნება ისეთი პრეცედენტი, რომელიც შეცვლის არსებულ საერთაშორისო უსაფრთხოების წესრიგს და ხვალ რომ ტაივანზე მიიტანოს შინეთმა იერიში, მას ვერავინ ვეღარ გააჩერებს, იმიტომ რომ ეს იქნება პანდორას ყუთი. ანუ ამას არავინ არ დაუშვებს. აქ სხვა არავინ არ დაუშვებს, ყოველ შემთხვევაში არ დაუშვებენ არაკონტინენტურ ევროპაში, ბრიტანეთზე გულისხმობ და არ დაუშვებს მაგალითად პოლონეთი, რომელიც ძალიან კარგად ხვდება, რომ და პრეზიდენტი დუდას განცხადება ყველაზე კარგად ჩანს, რომ თუ კი რუსეთმა უკრაინა დაამარცხა, შემდეგი ფრონტის ხაზი გაივლის პოლონეთზე. ანუ აქ არის ერთი ძალიან მარტივი ნიშანი და მზაობა იმისა, რომ ასეთი აგრესიული სახელმწიფო, რომელმაც მოაწყორია გენოციდი, დაუსჯელი და დაუმარცხებელი არ უნდა წავიდეს. მიუხედავად იმისა, გვინიღაცა რა განცხადებას გააკეთებს, აი, რომ რუსეთს მოდი ცოტა მივეტმას, ცოტა არის მოლაპარაკებების მოტრფიალეები გამოჩნდა, რომლებიც ამბობენ, რომ მოდი მოვილაპარაკოთ და ესენი არიან ევროპელები, ხო? ძირითადად მოლაპარაკებით, ამაზე ორი აზრი. რა თქმა უნდა, მაგრამ აი უკვე რატო დაიწყო გიორგი, გვითხარით თქვენი აზრი და თქვენც გვითხარით
Asta am agram zogze am bobend rom echarcham otul icolas rom ai isnat ilia Europol politicos ebistu moguat ebist rom lebit America su ureben su ditualit da armut sunt misi. Es sapte ta caușirisat. Civil mis periuțit ski iconen. Te goli ico piroli adamieni rom lebit mazet cu at America sin abde gamodio de mara. Sairta șorisu sapte ebist esreki. Dres de baria urat. Warșava și London și Washington și Pekin și Moscova și Magram ara Berlin și Paris. Egalii reală, baromul se guebă, dar iar pe șema cronz, arundă. Matus are zan martiri, arată business as usual. Matus este business, iar omul ce am ucide bulia, Matus rusețe. Real urat problema asta ar moalde. Am uitat să radcom, unde sunt toți chiar au arunat, au iparot hel, dacă iar not 4, ara, mat, ați economicul, ta uspele biare rusețcan. Ara, arian, dar ucide bulia, mat nișnelovani probleme, bișec, nu este doar misca moai, momara gebași, mico debași, ieșinia, ruset, ma, acasul, dar gaigos, ar tasa jos, galdat prangul. Concretul este artilier de angrebi, acum ăștia fronti schaze, am mai instat mai scale, dar imocum e de ruset, s-a aprangat sur certo baze, mă gram, real obaria este tirom, drez, rusetis da marțeba, șesat lebelia ucrainului motivațit, da sauluri și iar a rebit, da sairto, am da sauluri consolidațis, ai arsebuli sairto, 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 tu sairto, sairto, Ac șemdugom zi, agarar, șemdugom samis nebisau pari. Ai zi, patara samis nebide, patara sa hunce pe blocuri, Moldova, Ansa, Cartoloa. Ubral da hmoște baram holț, nehesco și aramet potențialul existențialul lui Sartrescoș. Amitu Mazarisrom, trezi, sartelele de angare birom lui Psuna, ședi, ședi, de sta. Tundat sa ciro gahtes, magali timer si tipis sartelele de angare, sahmoșene, ucranal, da herci, helși, da. Mitsu de nisini se va stopolz. Amas șeuzilia șețvalos, omis, mi binare oba, ertalda samutam. Da, Ucraina ar fi ținut de girat cu tavaria, Zelenski, tu ca să te ramrom, ce nu, și chiar uite, tu romel prezident, nu mă uiți, mă la pare, că ești magida, stand, da, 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 Pro Zelenski, a uidere nebismieris, cu acu egnis Americii prezident, da, ase șemdec. Meore, rac aris, ho, rac dasavleci, beurgan esmit, beurgan aresmit, magram, tlianubași esmit, da, imitu are, imitu șekmnes, ormoci cu egnis coaliția, da, imitu are, anese, antirusuli coaliția, piruela ceikna, aseti maștabis, bolos rodi ceikna, aruici, ho, arcopile, rogurț aseti, ho, aseti maștabis, amdenic cu egnis, monaci leobis. Rato, eha, vin cercova, oela cargat cu tebe, ertram este rusetis, n-am tu limizani cu arare, eha, lisicianskis, dar agatsis, ageba, ucraina și an ucrainistis, anam hela micis, anam hela teritoriis, dacă e es araris. Aseti rusetis, rogur dresare, autoritarului rusetis, romel, sakma od amut, snobiehu, autoritarul suliko ruseli, ma, dres hasahis autoritarul, zlieri autoritar, titorogonier, zlieri, cum ești într-o școală, aseti rusetis amutsana aris, Trevandelim, Sopliuț Esrigis, Tasauletis, Sopliuț Esrigis, românii lideri mai sunt Tasauletia, ho, am Sopliuț Esrigis, Moșla, status quo, Moșla. Rusetis Mizani, Martla Ishoara, sunt NATO și ea caos, Ucraina și ea, Rusetis Mizani, NATO zganat gureba, sa iertot, ho, Esaris, Rialul, Tanu, Sabolo, Mizani, Trevandeli Rusetis, Rațaris, da, Azruneba, Soreta, Amitomodis, Trevandeli Ruseti, Complicii, da, sau le tanda. Tu te ședegi, miro, absolut, urat sa pirispiro. Imiro, NATO, gapartau de ba, male, zalien male. SS Argia, dar rusetiști sunt problema, imiro, urat sa luna izahul, ședeti, da, pineti, iese, da, iese, ho, realurat, es ședegi, miro, rum, ca ne vrem, le civium, izrusatski, neutralitate, cica, vede, trebuie să NATO ședia, anu, Argia reveni, ma sunt ruseti, uprovoare si sa trehteba. Aseti ruseti. Tau da nimu krebu da ruseti, amaze mea interesef, tukaj ni pasu hiru, aia ama suizam, ima suizam tu ševlen. Magra mahmo staro arperc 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 Anu, amo i cura es mukara, tu aruci rame surpriz, šeljubai i kosti. Ara, me arvelo debi surpriz, da, getu mitrato.
მუხარების არსენალში რუსეთს დარჩა ერთადერთი რამე, ეს არის ატომური იარაღი და ნუ რამდენჯერმე დაიმუქრა და ნუ ბოლოს უთხრა რომ ჩვენს გვაქვს ატომური იარაღი, ხო რა, გავიკითხო. ეხლა დამიჯერეთ, ხა ფინეთის მაგალითს მოვიყვან, ხო მე ხა ფინური თავდაცვის სისტემა ხა ასე თუ ისე კარგად შესწავლე, ფინეთს აქ ყველაზე ძლიერი, ყველაზე ისეთი აი თვალსაჩინო ეროვნული სამსახური, რომლის გადმოღებას ნებისმიერ ქვეყანას წაადგება. ანუ ფინეთში ყველა ახალგაზრდას ამზადებენ ომისთვის ქვეყნის თავდაცვას. ძალიან მოკლე ვადაში ნამდვილად შეუძლია 1 მილიონი კაცის იარაღის ქვეშ დაყენება. ეს არ არის, არა. ეს არ არის 1 მილიონი, როგორც რუსებს აქვთ სამობილიზაციო გეგმა და ქაღალდზე უწერია ან სხვა ქვეყნებზე. ეს არის, როგორც ვთქვით, როდესაც ეროვნულ სამსახურში 18 წლის ბიჭი მიდის, ხო? ის 6 თვიდან 1 წლამდე ემზადება, იქ ყალიბდება ქვედანაყოფი უკვე აი ამ ასაკში და მერე თელი ცხოვრების მანძილზე ეს არის ქვედანაყოფი, ეს მათ მარტო ქვედანაყოფი არა, ერთი სოციალური სფეროა, ეს არის ყველაზე სოციალურად შეკრული ორგანიზაცია. ამ როგორ დაემუქრება ხო გავიგე? სულიცის საჭიროების შემთხვევაში სად მიდის, რა საკეთებს, ვისთანაც მიდის და ასე შემდეგ. უბრალოდ რუსებმა დასვა საკითხი, შვეიცარია რო შვეიცარია, იმანაც კი დაარღვია ნეიტრალიტეტის პრინციპი, იმიტომ რომ რუსებმა დაარღვია დატოვა მარტო ან თეთრი ან შავი, ანუ ან ხარტ, ან ავტორიტარიზმისკენ, ან ბნელი მომავლის წილაძე, სადაც ეს დასავლური წესრიგი მორღვეულია და რუსეთი და ესეთ ქვეყნები რასაც უნდა იმას აკეთებენ. ანარა და მებრძოლეთ რა. რა ემართებათ გერმანიას და საფრანგეთს პერიოდულად? ისინი აი ცალსახად განან თითქოს უკრაინის გვერდით, ეს გერმანია ცალკე ისტორიაა, ხო? თითქოს სულ აძლევს, აძლევს იარაღს, მე აღმოჩნდება რომ არაძლევს, აძლევს, არაძლევს, აძლევს, არაძლევს, სულ რაღაცა წვალებაშია, ხო? გერმანიას და საფრანგეთის. რატო ხდება ეს რეალურად? თითქოს მართლა შავი და თეთრი დაიყო და ისინი ცხადად დადგნენ თეთრის გვერდით. აი ახლა რაღაცა ეს ყოყმანი რა არის? ფრთხილობენ ეს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათი ინდუსტრიები, ნუ განსაკუთრებით გერმანული ინდუსტრია, ძალიან ჩამოგდებული არის. დიდწილად არა, დიდწილად ჩამოგდებული არის რუსულ გაზზე. ინდუსტრია კი ბატონო. შესაბამისად პრობლემა არის ის, როდესაც გერმანია 2011 წელს უარი თქვა ატომურ ენერგიაზე, ამით ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ მათ ალტერნატივის მოძიება არ შეუძლიათ, შეუძლიათ, მაგრამ ეს პრობლემაა. მე მეორე. არის ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოებაში არსებობს კი სრული კონსოლიდაცია იმის შესახებ, რომ უნდა გადაეცეს იარაღი და უნდა სამხედრო ინდუსტრიას უფრო მეტი როლი დაეთქოს თუ არა. გერმანიაში თითქოს არსებობდა და საზოგადოებრივი აზრი იყო, უკრაინის მხარდამჭერი არ იყო. კი, მოდი ასე ვთქვა, დადებითისკენ შეიცვალა. ძალიან დადებითი არა. გიორგი იღიმის და რა. დადებითისკენ შეიცვალა, რატო იცით, რომ აი ეს რუსეთის ისე საფრთხე, რომელიც გერმანულ საზოგადოებას ძალიან ნაკლება და ძალიან შორდგომი იყო და უფრო უყურებდნენ საიდანაც მოდის იაფი ენერგია, დადებითისკენ შეიცვალა, მაგრამ ეხა თავალი რეალობა რაშია, რომ გერმანიის განსაკუთრებით რეწველობა, ხო, ძალიან არის დამოკიდებული რუსეთის ენერგიაზე. მარტო გაზი არ არის აქ, ნავთობია, რომელიც იაფიჯდება მათთვის გაცილებით უფრო. მისთვის თუმცა ნუ ემბარგოსკენ მიდის ევროპა და გერმანია ერთ-ერთია მათ შორის, ვინც მიდის. გერმანიას მივა იმისკენ, რომ გათავისუფლდება ამისკენ. უბრალოდ დრო ჭირდებათ, მათ სწრაფად ამის გაკეთება არ შეიძლება. გერმანია დაასრულეთ, შეგაწყვეტინეთ, ანუ ნატო გაიღიმეთ, რა ემართებათ სხვა პერიოდულად. დიდი ხნის განმავლობაში რუსული რბილი ძალა თუ სამ მუშაობდა ეფექტურად, მუშაობდა გერმანიაში, მუშაობდა განსაკუთრებით პოლიტიკურ ელიტებში და განსაკუთრებით პოლიტიკურ ელიტებს აჯერებდა, რომ იარაღი და იარა სამხედრო ინდუსტრია იყო ცუდი. და ამის წარმოება არ იყო საჭირო. გერმანიაში დღემდე აი ცნობილი ლეოპარდები, ტანკები, რომელიც მათ ძალიან ბევრი ყავთ. აი ამ ლეოპარდებში საკმარის საწვავიც კი არ იყო ხშირ შემთხვევაში, რომ მათ ჩაესხა და ემოქმედათ. გერმანიაში, რომელიც სულ დეფიციტში, თავდაცვის სამსახურიდან სულ მოდიოდა ანგარიშში, დეფიციტი, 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 აი ეს იყო რეალობა. და მილიტარიზაცია გერმანიის და რემილიტარიზაცია და ახალი იარაღის ან წარმოება ან გადაცემა უკრაინისათვის. ეს იყო ძალიან ისეთ ნეგატიურად დანახული, იმიტომ რომ რუსული პროპაგანდა მუშაობდა ასე, რომ უკრაინაში იყვნენ ნაცისტები და ნაცისტებს ეხმარებით თქვენ. გერმანიაში ერთ რაღაცებს ჭრის. დღემდე გერმანიაში კვლავ უდგავენ ძეგლებს რუს საზოგადო მოღვაწეებს. დღეს ხდება ეს ყველაფერი და დღემდე აღმოსავლეთ გერმანიაში მცხოვრებს ძალიან ბევრს შტაზის გავლით კვლავ ჰქონდა კავშირი, აქვს კავშირი და ჰქონდა და ახლაც შეინიშნება გარკვეული კავშირები ჯერ მაშინ თუ საბჭოთა კავშირთან და დღეს არსებულ რუსეთთან. ხო, პუტინის გერმანული, რომელიც მას შეუძლია ვისაუბროს. რეალური ეფექტის მქონე, ეს არ არის რაღაცა ეს ადამიანური ფაქტორები.
რეალურია და მუშაობს. გერმანიის კანცლერების დამოკიდებულება პუტინის მიმართ აი სხვადასხვა დროს რაღაცა შესწინებდნენ ხოლმე პირისპირ ურთიერთობა შეტყობა ეს ფაქტორი რაღაცას წყვეტდა ხო? დაშინების პოლიტიკა ძალიან რასაც მერკელი შეხვდა მას პუტინს მერკელ ძალიან ეფშიშინია ძაღლების და პუტინმა ძაღლი დაახვედრა საკუთარ ოთახში. ეს დაშინება მუქარა ის რომ მაგარია მიმეზე, ის რომ გერმანია თუ ერთხელ მოთოკა საბჭოთა კავშირმა და ეხლა მისი სამართლა მემკვიდრე აპირებს იგივეს გაკეთებას. ეს ყველაფერი მუშაობს. სტოკჰოლმის სინდრომი დავარქვა თუნდაც პოლიტიკური თვალსაზრისით რას გერმანიაში ხდებოდა, მაგრამ ხდებოდა. დღეს ეს ყველაფერი იცვლება. კი ბატონო, სავარაუდოდ უკრაინელები ამ ყველაფერს მოიგერიებენ, როგორც თვითონ უკრაინულმა მედიამ უწოდა, მე მგონი თქვი უკვე რომ რაღაც რუსეთმა უკანასკნელი კონსერვები გახსნა. Da, te sam rădăvor tankevis gamochena aris konservebi gakhnis pas qoqla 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 maga. Chem khetot taktikur ganskhovebs, mara me mains getqvit, ro Germania da sapangebshi da jurnalistebshi da sazogadobro moqotsev shemorchenili bolo konservebi gakhnis. Miukhedavat qvela prisa sheileb chota meti dro dajirdes, mara Germanias da sapangebits miukhedavat qvela prisa. Mainz იქნება ყოველთვის დასავლური კოალიციის ნაწილი და არასოდეს არ მოხდება რუსეთის ბანაკში. კი ბატონო, უბრალოდ ისინი რა ფოკმანებში და ეჭვებში არიან, ხო? ეხლა ის რომ გარკვეულწილად ეს ომი შენელი და რაღაცა პრაგმატული ნაბიჯები გადადგან თავის როწელობას ნაკლები ზიანი მიადგეს, არის ესეთი საკითხი. ხა ჩვენი მხრიდან, საქართველოს მხრიდან ძალიან ისე ჩანს გამიგეთ, რომ ასე არ ეხმარებიან, მაგრამ მოეხმარებიან და მაინც დარჩებიან დასავლური კოალიციის ნაწილი და არ აღმოჩნდებიან ამ რუსეთის ბანაკში. ანუ კიდევ ერთხელ გადაეწყობიან უფრო გრძელვადაზე. პრინციპში არისო ხომ მოსალოდნელი ასე გაჭიანურება ამ ომის. მე მაგათ ახლა ნავთობის და ენერგორესურსების ექსპერტი არ ვარ, მაგრამ მარტივად გეტყვით, რომ მაინც და მაინც ემბარგოს რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა აქვს პოლიტიკური, მაგრამ აქ მაინც და მაინც ემბარგოში არ არის გამოსავალი. ანუ ფული ხო შედის რუსეთში? არა, ფული ხო შედის, მაგრამ აი ნავთობი როგორი რაღაცა. ხა ძირითადი რუსეთისთვის მაინც ნავთობია. გაზის ხარამე, გაზის ხანაირად ოპერირებს. ნავთობი არის სოფლიოში გაყიდვადი პროდუქტი, რომელიც ფასის რეგულირდება სოფლიო ბაზრით, ხო, ფაქტიურად, ხო, პლაცებით ეგრეთ წოდებული, ხო? ანუ რაღაცა რაოდენობა ნავთობი, ხა მე რიცხვებზე არ დავიწყებ, რა, იწარმოება ყოველ დღე. აი ამ წარმოების მიხედვით რეგულირდება ფასი, ანუ თუ მოთხოვნა იზრდება, ფასი იმატებს. თუ მოთხოვნა მცირდება, ფასი იკლებს. ანუ ნამდვილი და რეალური გამოსავალი და ამის ისტორიული პრეცედენტები არსებობს. ერთი ნამდვილად ძალიან კარგი. ხო, არის ის, რომ თუ გინდა რომ რუსეთი ნამდვილად დაასუსტო, ნავთობზე ფასი უნდა დაეცეს. ეს არის და არა ემბარგო, იმიტომ რომ ემბარგოს გამოუცხადა სხვა ადგილიდან უნდა მოიტანო ის ნავთობი, ხო? ხო, არ ვიცი, ნახოთ, ეს რთული და კომპლექსური პროცესია. მოდი ისე ცოტა დრო დაგვჭირდა და დაუბრუნდეთ ისე უკრაინაში არსებულ ვითარებას. პორტები არის ძალიან მნიშვნელოვანი მათი განბლოკვა, ხო? და კიდევ თითქოს და ჩვენ რომ გონია ხოლმე რომ აი ოდესა ისე უკვე თითქოს უსაფრთხოთ არის, ასე არ არის. უკრაინაში თითქოს კიევი უსაფრთხოთ არის, მაგრამ მე მგონი კიევიც კი არ არის, ხო, ბოლომდე უსაფრთხოთ, მიუხედავად იმისა, რომ რუსების გეგმები რაღაცნაირად ლოკალიზდა აღმოსავლეთში, მაგრამ უტრიალებენ სუ ოდესას, ან მოკლედ პორტები არის ბლოკირებული. არის საუბარი, რომ თქვა ბრიტანეთი ჩაერთვება თუ არა ამ პორტების დებლოკადაში, მაგრამ არ დასტურდება ეს ინფორმაცია. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, იმიტომ რომ ეს პირდაპირ უკავშირდება სოფლიოს სასურსათო უსაფრთხოებას, ხო, და ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემის წინაშე დადგა სოფლიო. აი როგორ წარმოგიდგენიათ ეს სამხრეთში ხო რა რუსული შავი ზღვის ფლოტი რა უნდა განადგურდეს? რუსული შავი ზღვის ფლოტი რა უნდა განადგურდეს? ამაზე მე მგონი კონსენსუსი არსებობს ყველა აი უსაფრთხოებას ვინც უნდა განადგურებაში ანუ განადგურებს ეს ფრია და ჩაძირავენ მათ ხომალდებს. აი ამას გულისხმობ და როდესაც სევასტოპოლში არსებული პორტი დაიბომბება მრავალჯერ. იმიტომ რომ სხვანაირად ეს პრეცედენტი, ეს ის კი არა რაღაც ზღაპრებიდან კი არ არის. როდესაც რუსეთმა პირველად ყირიმი დაიკავა და მკაცრად აკონტროლებდა, მოუწიათ ინგლისელებსა და ფრანგებს 1814 წელს გადასხმა და სევასტოპოლის განადგურება, იმიტომ რომ ეს იყო სწორი და გამოსავალი. სხვანაირად ამ შემთხვევაში ეს რუსეთის აკრალურის ფლოტი სხვა რაღაც ის ეს არის დაახლოებით მეკობრეთა ფლოტი, რომელმაც გაიტაცა არსებული ხორბალი, აკეთებს ის ხო მარიუპოლის პორტშიც შენიშნეს ის გემები ახლა რომლებმაც უნდა გაიტაცოს ხორბალი. ხო, და არა მარტო რკინებს აზოს დასშლიან და გააქვთ. ანუ ეს ყველაფერი ჩანს, აი საბჭოთა კავშირის დროს რომ გერმანია გაძარცვეს დამარცხებული. ზუსტად ეს პროცესი მიდის. ამიტომ დღეს რუსეთი წააგავს მეკობრეთა იმ ფლოტს, რუსეთის შავი ზღვის ფლოტი, რომელიც უნდა იყოს იმდენად დაზარა დაზიანებული, რომ წინააღმდეგობის ყველა უნარი ქონდეს შემცირებული.
Harpune bicne bambis ca musavali, de scineba imis argi magali de precedenti, rogori magali plotis aruna caudes, centurial dați armo vulcanonoms, rumăsați acustau și mecobreul, atsebuluri hasiati, zvași tu hmelece, șen unda mugate zarali, amazi aris orgerori otri. Race heba că eu sunt sartoebas. Belarusi arari sando, arce ce am tovași, magram belarusi ca gatuteba, rum. Chemii rumelici zire barusetea în teat, masă copna Lukashenko stăm la darsus. Am uitat, ar uiți ce nigri asizam sau mod, magram am uitat de șans, rom holodam hod verbalura ta teritoriei, ti sazle, susesc, haldaci ras, magram. Ar mă udmila de ce nevoie, merom Lukashenko im din atac, gjitesc, rom tau si sam hod ronazile, bușolo, chartos, operații. Are este hipotetura, magram, Odessa, pe ura duprodinții. Odessa, sam hebe, hmele, si dantua, gindare, pa Mikolaj, nu ai rog. Ah, sau Trump, de nimic, uri si nico, Moldova, dan, șemo, vlada, ase, șemdeg, da, ase, șemdeg, mere, ai res, heli, amaze, ho. Politicuri, șantaj, da, da, și nevine. Nu șantaj, da, sam hedro, realul, at și usul, le bili, am un sana, am etab. Moldova, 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 Ucraina, Moldova, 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 Igivi are Dnestris Pirecim, copii, ragați sa. Taki de buli, acto, ragați sa, hipotetul sa, hebirom, armă, armie, codos, es, acri economicuri blocada, armie, codos, danar ce-mi soplus, ertim hriu, așa întajebim, danar ce-mi soplus, agert, hen, tu armi, am ucal, ce-mi trebuie să zic, echinebat, sacoi producte bis crezisi, dar meu orem hriu, atpam unde ca Ucraina, tu arga ide, rața unul, dahmare, bas, rebulub de sicitra, am chela, sahem tipo, Martu Dahmare, veri, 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 Tumca. Magram, iriți sănătoși, să se facă liră ploti ganat gurdeste, să se bami să tchmeleți, ho, zguidan echmare bine. Iți era ploti ganat gurdeste, ce nu urmează tehla. Ploti ganat gurdeste, zucurăt, ho, ramdeni, nișnelovan, gemi, ce ai zis de echla, dar nenela, romelz miu achlos, da, sami zne manzilzi, albați mi-a spus ce ai zis de ho, eschmele, me arvelo de vie, ho, tundat singlis, tundat zlatos, romelz mi-a cucat, ana, Plot și eu, în secret, rusetan, ghia confruntație. Nu, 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 Magram, rusetis ploti damarțcdeba, mașii, rodesat rusetis armia damarțcdeba. Ești cargat cu rusetis. Da, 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 Izicneba magaliti, misa tura unda mohtes, se va face. Rodisat sa de santo homalde, da sa durta homalde, ai egicneba precedent. Kad mos khma sa pira de da mashin. Ai soli artileria sheulia, ai san khortseleba ima choris Himers. Sheulia 300 km zer soli artileria sheuzlia ganadguro Sevastopolis flotis. Is ziritadi birtvi romelis ak ari bazirebuli da ikneba karki karki precedent. Es ar ari autsebeli qela homaldi chaiziros. Tu ești în Ucraina, tu ești în Ucraina, dași nebulebu, dași nebulebu, absolut, tu apsești, iar moște mama ti din nacele, și gulia cu atrom, sul și-a viscut plotul, brod, dar are se pus. Da, bolos, mindak, it hot Mariu, Poli, Romel, Olos, cu atar tepta, zalim, da, e ca, Gheorghe, cu atar tepta, da, bolos, cu atar tepta, așa scuit, ha, azovele bi, da, aram hold azovele bi, vinci, chihune, nu, crani, li sam, hedrobi, arian, tu ești, nu, arvici, mem, ce va pira, da, disetiști, tabeștile, barom, talent, didi, emoțiuri, este, ne bata reluari, sa te hiliro, ai, ca, ți reste seni, da, ai, rasuzam, sruseti, me, rodesat, fuhure, brusul, propaganda, stau, analize, mem, ce va, tabeștile, barom, Amzadeben rusul sazogadoebas, rom
მათ გადასცემენ, აი ჩემთვის ესეთი ნიშანდობლივი პროპაგანდისტები ვინც არიან, ერთმა თქვა რომ იცი რა ისინი ახლა ავათ არიანო. Ჭირიანები არიანო, დაჭრილები ზოგს ფეხი არა აქვს, ზოგს ხელი არა აქვს, მეო ბიუჯეტში გადამხდელი ვარ და მე არ მინდა ჩემი ფულით მათ უკურნალონო და ზელენსკის ეშინია რომ ჩვენ ეგენი გადავწესო და მოდი ხალხო მივაყაროთ ახლა ეგ სამხედროები მიუგდოთ უკრაინელებს. აი ასე აპარებენ რუსებს, არ ვიცი მე რასაც უსმინე, იგივე მარგარიტა სიმონიანმა თქვა რომ ნუ რა გვინდაო ახლა ეგენიო მიუგდოთო კაცო ამ უკრაინელებს, მაგათი ხალონ თავშია და თანო ну схобио ეგენი რო დავსაჯოთ ეხა უცებო მე ხობი აღარ დაგვნებდებიანო ანუ ამზადებენ თითქოს რუსულ საზოგადოებას რომ მაგრამ არავინ არც რა მოხდება რუსების თავში რა იხარჯება შესაძლოა მართლაც გაასამართლონ და მიუსაჯონ არ ვიცი სიგვდილი დასჯა მაგალითად ხო მას აი მოკლედ გითხარით ამაზეც თქვენი აზრი როგორ გვიგენია და მარიუპოლი ანუ აიღეს ხო რუსებმა იქ წმენდენ ქალაქს და იქ ნაღმებიც უფეთქდებათ დატოვებული ანუ რა მოხდა სუფთა სამხედრო თვალსაზრისით მარიუპოლის დაკარგვით არა დავიწყოთ იმით რომ უკრაინელებს გააზრებული ჰქონდათ რომ რუსების დაკავება მარიუპოლში შეიძლება და ლიმიტირებული დროით შემდეგ იყო ორი ვარიანტი რომ მართლაც განცირული თავგანცირული შეტევა ყოფილიყო კონტრშეტევა და უკრაინელებს თავიანთი ნაწილების დიდი ნაწილი მიეკლათ და მიეხარჯათ რომ მისულიყვნენ მარიუპოლამდე და გამოეხსნათ ეს ერთი ვარიანტი ან მეორე ვარიანტი როდესაც უკვე სამიზნე ამოცანა შესრულებული იქნა და რუსული ნაწილები დაკავებული როდესაც იქნა მარიუპოლზე ამდენი ხნის განმავლობაში 6000 ჯარისკაცი დაღუპული იქნა რუსეთის მხრიდან ახლა მონაცემის შესრულების შემდეგ უკვე აუცილებელი იყო გმირები ყოველდა ცოცხალი იმიტომ რომ მკვდარ გმირს ყოველთვის ცოცხალი გმირი ჯობია მეორე მხრივ, აქ არის რამდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორი. პროპაგანდა შეიძლება რუსეთ მაჩვენოს და სასამართლოდ ჩატარდეს და შეიძლება მიუსაჯონ კიდეც სამუდამო პატიმრობა. არც ეგ არ არის გამოსული. მიუსჯიტო და მერე გავცვლით. ეს ვერსიაც არის, რომ მიუსჯის მერე გავცვლიან. მაგრამ აქ არის მეორე საკითხი, უკრაინელებს ყავთ ძალიან ბევრი ძალიან ზვირფასი ტყვე. განსხვავდება პილოტები და ხშირი შემთხვევაში პილოტებს შეიძლება ერთ პილოტს 100 სამხრეთში ცვლიდნენ ხოლმე, იმ წესით შეიძლება პილოტები ბევრი ყავთ. პილოტები ბევრი ყავს და პილოტები ძალიან ზვირფასია. აგერ გუშინ ჩამოგდებული რუსული მოიერიშეს პილოტი ჩაიდეს თქვა რომელიც 60 წლის იყო საერთოდ ინგლისად გაუჭირდათ ახლა უკვე რომ ცდილობენ მაქსიმალ მოიძიონ პროფესიონალი პილოტები იმიტომ რომ პროფესიონალი პილოტები ყველა ქვეყანაში პრობლემაა იმიტომ რომ უნდა იფრინო რამდენიმე 10-ის 10-ის განმავლობაში 10-ის 10-ის განმავლობაში რეალურად და მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის მედვეჩუკი პუტინის მთელი მიდგომა არის რომ იგი თავის მეგობრებს არ წირავს და შესაბამისად მედვეჩუკი რომელიც თავის მეგობარია და ახლა არის უკრაინელთა ხელში შესაძლებელი იქნას გაცვლილი მაგრამ რაც შეეხება მარიუპოლს მარიუპოლის აღებით რუსეთმა რა თქმა უნდა პოლიტიკურად უფრო გამარჯვება მოიპოვა ვიდრე სამხედრო თვალსაზრისით იმიტომ სამხედრო თვალსაზრისით უკვე აღარაფერს აღარ წარმოადგენს აზოვსტალის აღება ან არაღება მაგრამ მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის შემდეგი რომ მან მას ყავს დაახლოებით 40000 მარიუპოლის მოსახლე ციმბირში საკონცენტრაციო ბანაკებში ეს ყველას კარგად ახსოვს და ეს ასევე მისი თავის ტკივილი იქნება. და მოვა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საკონცენტრაციო ბანაკების სწორედ ის ფაქტორია და ის რეალობა, რომელიც იქ ყოფ ადამიანს პრორუსად ვერ გამოზრდი, იქ ყოფი ადამიანი ბოლომდე, როდესაც მოვად რო და მათი გამოშვება იქნება აუცილებელი, აუცილებლად იქნებიან რუსეთის წინააღმდეგ განწყობილები. ანუ ეს არის ხალხასმელი ფაქტორი. ანუ ჩამოიყვანს ამათ ახლა მარიუპოლში. ადრე თუ გვიან ამ ადამიანების გამოყენება რუსეთს ან დაბრუნება უკან მოუწევს, ან თავისი კონკრეტული მისიების შესასრულებლად გამოყენება მოუწევს, მაგრამ ამ მისიებში თითოეული ყოფილი ადამიანს ახსოვს, რომ მასკავს დაღუპული მეგობარი ძმა, ახლობელი და ასე შემდეგ. ეს ვლაპარაკობთ იმაზე, რომ უკრაინამ სამხედრო გზით უნდა დაიბრუნოს უახლოეს თვეებში თუ არა და წლებში, ყველა ტერიტორია მაშინ არ ვიცი ხა. წლის ბოლომდე. ეს ფაქტორი რამდენად საინტერესოა. უშრეობის სამსახურმა, უკრაინის უშრეობის სამსახურმა თქვა, რომ წლის ბოლომდე ისინი შევლენ სევასტოპოლშიც. ასე რომ მარიუპოლი არ იქნება სირთულე. რეალურად ეს ომი უნდა დამთავრდეს რუსეთის მარცხით. და აზოვის ზღვა თუ იქნება რუსეთის ტბა, ამ ომში რუსეთი სულ მარცხს ვერ განიცდის. რუსეთი დამარცხდება, როდესაც მარიუპოლი იქნება გათავისუფლებული, რა თქმა უნდა. ბატონო ლაშა, თქვენც ძანეთ მარიუპოლთან დაკავშირებით, ანუ იცით რა, მარიუპოლთან დაკავშირებით და ზოგადად ომია უკრაინის ხელისუფლებას მოუწია საკმაოდ მძიმე გადაწყვეტილებას მიღება. მე ვფიქრობ, რომ სწორი, იმიტომ რომ თავარი მაინც ამ ომში არის, რომ პირველი ომი უნდა მოიგო, შემდეგ არის აუცილებელი რომ მაქსიმალურად შენიგმირები გადარჩენ ცოცხალი.
ისინი რო კიდე დარჩენილიყვენ ძალიან დიდი საფრთხე იყო და ხედავდა ეს პროცესები რომ რუსებს შეიძლება გამოეყენებინათ ქიმიური არაღი, ანუ როგორც თვითონ იძახდნენ რუსები ქიმიური შენაერთები, რეალურად არ არსებობს ქიმიური შენაერთი. ან არის ქიმიური არაღი რომში, ან არა. ხო და რაც გაცილებით მძიმე შედეგებთან გვექნებოდა საქმე. ამიტომ ეს გადაწყვეტილება რამდენადაც მძიმე იყო სწორე. ერთი რაშიც ახლა მე გიორგისგან განსხვავებით ვიტყვი, მე ვფიქრობ სამწუხაროდ, რომ როგორც რუსული აზროვნება არ არის პრაგმატული აზროვნება, რომ ესენი ვირმეში გასვა, ანუ უკრაინას კი ყავთ პრაქტიკული თვალსაზრისით შეყავთ ძალიან ძვირფასი ტყვეები, მაგრამ არ ამგონია, რომ დღევანდელი რუსეთი ამას სამწუხაროდ ასე უყურებდეს. ესენი შეეცდებიან ეს ტყვეები, რომლებიც უკრაინისთვის ძალიან დიდი წონა, პირველ რიგში შეეცდებიან ესენი გამოიყენონ მაქსიმალურად სხვა მიზნების მისაღწევად, ანუ იგივე ცეცხლის შეწყვეტა. აი ეს იქნება ყველაზე მძიმე მცდელობა. და მაქსიმალურად შეეცდებიან ეს ელემენტი გამოიყენონ, რომ რაღაც სახით მოახდინონ უკრაინელი ხელისუფლების დისკრედიტაცია, რომ აი ესენი მიატომე რამე. მაგრამ ნუ თუ ჩვენ უყურებდით რა, ხედავდით, რომ საინფორმაციო ბრძოლაში აქამდე პირწმინდად უგებდა უკრაინა, არ ამგონია, რომ ამ ბიჭების თუნდაც წვეს ჩავარდნილის გამოყენება რას ვიძახით, რომ აი რაიმე კონტექსტში შეძლონ, ხო არა, თავის გამოყენებაზე რამე კონტექსტში შეძლონ. ხა თქვენც იგივე რო იძახით ეს მარგარიტა სიმონე, ესენი ახლა ხო არ არის ახლა მაღალი ინტელექტის ხალხია, ხო არა, მათ რასაც ეუბნებიან, ამოცანას ეუბნებიან, რომ შენ ახლა რუსები უნდა მოამზადო ამისთვის და ამისთვის, ხო არა, მთლიანობაში ახლა რუსი მარგარიტა სიმონიანი რაღაც პერიოდი რუსეთის მოსახლეობას ატომური ბომბისთვის ამზადებდა, არა უშავსო დავიხოცებით შესანიშნავათო რა პრობლემაა, ამასაც კი ამბობდა ქალი და რასაც ეუბნებიან, არ უნდა აღვიქვათ რა და იმას ახმოვანებს, ხო რუსული მანქანა უკვე ემზადება რამდენიმე სცენარისთვის განსხვავებით დასაწყისიდან, მართლა ის ერთ-ერთი სცენარია, რომ ამ მომში წაგებისთვის ვიღაცას რომ შეაწმინდონ ხელი, მაგალითად აი რამდენიმე ანალიზი ვნახეთ, ეხლა ვიღაცა კარგად ვიცით, ჩვენ რომ აი ესე თავისუფლად მოაზროვნე ჭკვიანი პოლკოვნიკი, რომელმაც კარგი ანალიზი ჩაატარა რუსული სამხედრო რეალობის, მეც კი მომეწონა, ასე რუსულ ტელევიზიაში მას არავინ არ გამოუშვებს, ხო? ეს არის რა, ერთი მხრივ მზადება მიმდინარეობს, რომ ვიღაცებს შეაწმინდონ ხელი ამაზე. ეს ჩვეულებრივი ავტორიტარიარებენ იმას, რომ უკრაინელები ძლიერი მოწინააღმდეგები არიან. ავტორიტარული რეჟიმის ის არის, ის კი არ არის ძლიერი, აი ამათმა ვერ შეასრულეს ამ ავტორიტარული რეჟიმის თავდაცვითი მექანიზმი. ახლა ავტორიტარული რეჟიმი ცდილობს გარდა იმისა ყველაფრისა უკვე თავიდან თუ ეიფორიაში იყვნენ, ახლა რეალურ სამყაროში ჩამოვიდნენ, ძალიან კარგად ხვდებიან, რომ ბრძოლის ველზე ცუდად მიდის საქმე და კარგად ვერანაირად ვერ წავა. კი ბატონო, უნდა დავასრულოთ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლაშა ბერიძე, გიორგი კობერიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ საპარლამენტო დებატებზე ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში.